fixes broken things, repair your broken wings, and make sure everything's alright. Picking my fingertips, every inch of you. გამარჯობა. თქვენი სახელი? თათული. თათული, რამდენი წლის ხარ თათული? 19. ვიგრძენი რომ ნერვიულობდი. რაღაც მომენტებში ცოტა არამყარი იყო, მაგრამ ეს არაფერი ყველაფერი წიგა არ მოვტრიალდი, იმიტომ რომ ამდენი მოტრიალდა. ანუ აი არ მოტრიალდი, ამდენი მოტრიალდა რა მნიშვნელობა აქვს? ანუ დაგეთესი იქნებოდა, თუ თქვენც მოტრიალდებოდით, თუ მოგეწონათ. კაი ბატონო. იქნებ თქვენთან უნდა. კაი ბატონო. კაი. ამ შემთხვევაში შეუმცირდა არჩევანი. თათული. ძალიან კარგი. გავუადვილეთ არჩევანი. Ну, გავუადვილეთ, მაგრამ სამაგიეროდ ხარისხიანი არჩევანი იქნება. ხა. მინდა გითხრა, რომ აი პირველივე ნოტიდან უკვე იგრძნობოდა შენში ეს მომღერალი, ეს აი სტილისტიკის ძალიან მაგარი შეგრძნება და ეს უმნიშვნელოვანესია მომღერლისთვის და ამ პროექტისთვის მithumetes. საერთოდ არსებობს ეგეთი ჯიში, animal stage. ქვია, იცი არ უგაჩერდი ხა, აი გეხარ არა, გეხარ არ თარაფმა. რომ ღერი, ისეთი დრაივი მოდი. ისეთი ლამაზი ხარ, ესეთი აწყობილი, ესეთი მშვენიერი. ანუ მე რაღაცა რომ დაუშნო და ესეთი. ძალიან კარგი ხარ რა, საყვარელო. ბრავო, ბრავო. მადლო. აუ თათული, ძალიან კარგად იმღერე მართლა. და წარმატებას გიჩვენებ, ორი ისეთი მწვნელი შემოგიტრიალდა, რომ ჩათვალე, რომ აი ყველაფერი კარგად გექნება. მომავალი გაქვს მოწყობილი. აბა აიცი. დავფიქრდები. ამდე ამდე დავითვა ალბათ. გავიმღეროთ. დაიწყე რა თქმა უნდა. ვარუდილა ვარუდილა ვარალო ვარუდილა დელია ვრანი ნანინა ჩემო მღელო ჩემო მღელო ჩემო მეზო ველო ვარალო ვარუდილა დელია ვრანი ნანინა ჰე აბა ო ო გადაწყვეტე შემოგვიტრიალდება. ჰა? მოისმინეთ გადაწყვეტილება. ჩვენ თუ გატრიალდება, ნუ დაბნიეთ რა ადამიანი, რა დრო სიმღერა აქვს, ხმა. მოისმინეთ გადაწყვეტილება. მივეცით ამხელა დრო. აბა. აირჩი. ნუცა თუ იგი. ვერჩევ ნუცას. აა, იე! დილაცა, დილაცა. აბა სიმღერა. და ხარკიტა, ეხა. აა, გაიგე. აუ, მაკოცე მაინც ისე მაინც. ეში ბრავო, ან რინატო, როტო, როტო. ნუ იმატო ესე. ისეთი იმედი მქონდა. ჩვენთან წამოხდები, მაგრამ არა უშავს. გიგულ შემარტივი. ფანტასტიკური გუგუ აირჩიე. ნუცა, არა, ისე სტილისტიკურად შენია. ნუცა. აბა რა? შენია, მართალია. კაი გოგოა ძალიან. რას გვამღერებ ისა, კეთი, ნო. ჟადინო, შველი ადროს სიმღერა. აა, ჩე, გენაცვალე. დათული! დათული! ვიცები რომ მოგავია. ხასუნჯერო და შემრეცო мама ხომშე, ჩემთანაც მოუში გილოცა. გიზდები. გილოცა. მოგავიშები ხა. როგორი შეგრძნებები იყო იქ ნერვიულობდი არ ნერვიულობდი? მაყოფილი ხარ შენი თავით? კი, რა, სამენერულია. გახვედი იმღერად მორჩა და ვისთან გინდოდა ისე მოხვედრა? კონდა გადაწყვეტრი შენთვის წარმოგენილი გულის სიღრმეში ვინ გინდოდა? მინდოდა ნოქეთას. ნუ ნოდიკოც, კაი. და ბოლოს რას ეთქვი ხო მაყურებელს და რას პირდებ? მე ვიცი რომ დედა გულს შემატკივრობს თურქეთიდან. ხო მართალია, რას ეთქვი დედას და თუ იცის რომ მონაწილეობ ის?
კი, ანუ გაიგოთ დღეს, რომ მონაწილეო ვოისში და ხა მივალ პირველ რიგში დედას გავხარებ. და ნუ იმედია ყველაფერი იქნება კარგად. რა თქმა უნდა, შენ უკვე ვოისში ხარ და შენ ყველაზე რთული ნაწილი გადალახე და გაართვი დავალება ძალიან კარგად თავი. ასე რომ გიმოცავ კიდევ ერთხელ და აბა შენიცი, წარმატებებს გისურვებ ყველას. მადლობა. გიჟდები ხო?